სრული ზარალი ორ მოქმედ საწარმოში ქობულეთში და ბათუმში იყო 1,100,000 ლარი. თანამშრომლობთ ისეთ ცნობილ სპორტულ ბრენდებთან, როგორიც არის Nike, Adidas, Under Armour, Umbro და ასე შემდეგ. ამ სპორტული ბრენდებისგან ვღებულობთ ისეთი ცნობილი კლუბების შეკვეთებს, როგორიცაა Real Madrid, Arsenal, Chelsea, Interi, Liverpool. მე ვარ გია ლომინაძე, შპს აჭარა ტექსტილის დირექტორი. მნიშვნელოვნად შეაფერხა როგორც საწარმოო პროცესი, ასევე ქონებრივი ზარალიც საკმაოდ მაღალი იყო. მაგრამ როგორც სხვა დიდ კომპანიებსაც, ჩვენც ქონება დაზღვეული გვქონდა GPI Holding-ში. GPI-სთან ვთანამშრომლობთ ალბათ 15 წელია, 15 წლის განმავლობაში გვქონდა რაღაც პატარ-პატარა ზარალები, მაგრამ ესეთი მასშტაბური ზარალი დღემდე არ გვქონია. სრული ზარალი ორ მოქმედ საწარმოში ქობულეთში და ბათუმში იყო 1,100,000 ლარი. მე ვფიქრობ, დაზღვევა ზოგადად ბიზნესის შეუფერხებლად მუშაობისათვის ერთ-ერთი გარანტია, იმიტომ რომ ჩვენ შემთხვევაში ეხლა, როდესაც 15 წლიანი თანამშრომლობის პერიოდში ფაქტიურად ჩვენ ზარალები არ გვქონია, მაგრამ ეს შეიძლება რამოდენიმე წელში ერთხელ მოხდეს და ამიტომ აუცილებელია, რომ ნებისმიერ პასუხისმგებლიან ბიზნესს და საერთაშორისო მასშტაბის ბიზნესებს აუცილებლად ქონდეთ დაზღვეული თავიანთი ქონება, რათა მინიმუმამდე შეაცინონ ის სადაზღვევო რისკები, რომლებიც შეიძლება სამუშაო პროცესში მოხდეს. ეს მსგავსი ფაქტების წინაშე შეიძლება ნებისმიერი ბიზნესი დადგეს, ამიტომ მე ვფიქრობ, ყველა პასუხისმგებლიან ბიზნესს უნდა ჰქონდეს დაზღვეული თავისი ქონება.